რა შეცვლილია თავდაღირა დააღებდა ყველაფერს. ქართული ოცნება. გონება შეზღუდული კაც უნდა იყოს ეს იყოს ქართული კაცის ოცნება რა დღეს პოლიტიკასაც ახორციელებს მთავრობა. დამისახელთ ის ქვეყანა სადაც რუსი იყო შესული არის სიმშვიდე. სწავლულები ამბობენ პარტიის პოლიტიკური კურსის ისტორია მის ეკონომურ ძლიერებაშია. დღეს ქვეყანაში არის სიღარიბე კი არა სიღატაკე. სოფელი დაცარიელდა. მთავრობა გველაპარაკება ისე თითქოს საზოგადოება გონება შეზღუდული ადამიანების გაერთიანება იყოს. ჩვენთან კუნთის ძალაზეა ყველაფერი გადასწრებული. დღეს კი ადამიანები თავობა გარბის აქედან კუნთის ძალა და ხშირი კაცი არის იოლის სამართალი და მარქსისტული ფილოსოფია იდეოლოგია ადამიანის სოფხედულებას შეხედულებას ერთიანობას საგანძილებლად შეცვალა. მტერი ვერ გაგვიჭებია და მოყვარე ვიზია. დღეს რო პარლამენტას 12000 მიეცი. მე მაქვს 400 ლარი 450. თუ კი საარსებო მინიმუმი მე ისევ ამბობ ჩვენ ვიცი იმის კერ მე ლახამინდა დევნახო თუ კი 450 არის საარსებო მინიმუმი შენ კაი ხონდეს ორჯერმეტ სამჯერმეტ 20 მე მათემატიკა წინწკლებში ცუდად ვიცი შენ რო 12000 გაქვს და მე 400 ლარი სადა ლოგიკა დღეს არის საქართველოს არის ქვეყანა სადაც კანონი არ კანონებს სადაც ქვეყანა სადაც კანონის გვერდით თავლი ცხოვრების წესათა სწავლულები ამბობენ იმ ქვეყანაში სადაც არის პიროვნების და არა კანონის კულტი იქ ქვეყანა იღუპება ისწავლა და ქრება და უხაროდეს მე ამგეს ვერ ხვდები და სიბერით მოვკდება ესე ან გომელაური ან ღარიბაშვილი ეს ვერ გამოხვალ ეზოს გარეთ სიბერე მაგ ჩემი სიბერე სანატრელი იქნება მაგენ მე ქემეც ვიღაცას უყარო გვამი არ ვერები პოლიტიკაში არ ვერები არც ის მინდა არც სამსახურები გეკეთებია რაცა ამ ყველა ფულებს ოიდობენ ჯიბეში და მილიარდები და მილიონები რო აქვს და ხალხი გაჭირებული და გაჭირებულს დაეხმარო რო არიან აღოხებული ამდენი მათხოვრები ქუჩაში კაია სამსახური რო იყოს აქანი დავიდები მე ან ქუჩაში დაждდება ხალხი მე რო არა ემაგია საქმე რო იქცევა ქვეყანა როიქცევა ქვეყანა ემაგია საკ არ მაინტერესებს მაგენი აქცევს იყო მშვიდობა და კაცებს ხალხი რუარა და მაგენი როინაწილებენ და ვეღარ გაწყენ იმ ფულები ამდენი მათხოვარი მიდღემში არ ყოფილა ქუჩაში აღოღებული რა უნდა შეცვალოს მეტ რა უნდა შეცვალოს შეცვლილია რა ყველაფერი თავიდან მოლონდე მაგრამ მაინც იმედი გვაქვს კიდო რაღაცების პატარა იქნება რაღაც გამოჩნდეს ხო იცი ადამიანი იმედით ცოცხლობს აი თქვენ რას ველოდები არაფერს რას ველოდები პენსიას ველოდები ცოტა გაზრდას სოციალური გაზრდას ველოდები 60 ლარი მქონდა 10 ლარი წაიღო მთავრობამ 50 დღეულობ ახლა მარტო ხელაგაცი ვარ. მე არა პრობლემაა კაცო ნაღავშვილებს ხალხის საჭმელს ზოგიერთი სასადილოებში დადიან ეს ამ ადგილების სახლები რო გეიხსნა ამდენი სად იყო ამდენი ხო ასე არ შეიძლება ის ჩვენ შევდარჩეს. და როგორ ქვეყანას აქვს რესურსი რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს გამოსწორდეს? თუ გააკეთებს კი აქვს მაგრამ უნდა გააკეთოს. ეს ამ თავარ ფასების ამბავს ვერ ვიტყვით ძალიან არანორმალური ხალხი ძალიან დატანჯულია და მე რა მქონა ხა მე წინასწარმეტყველი არ ვარ მაგრამ არ ეკუთვნის საქართველოს ასე არ ამარი ასეთი ტანჯვები რო არანორმალური მე როგორც სხვები რო ცხოვრებენ ისე იყოს ცოტა პენსია და ცოტა ხელფა ყურადღება ერთი სიკვდილით ყველა ყნება და სანამ არის გული უნდა უხაროდეს იმას რაც ჩამოტირის რა ვიცი საქართველოში ცხვირპირი ბევს ერთეულები არა რატო ცუდი არა ჩვენი სამშობლო არა აბა რატო ახლა შენ წარმიდგინე შენ იყო კარგად და უყურე ის გაჭირვებული იმას ფეხით კი მე მაგალითად მაგრა ის ყურება მე ვლოცულობ ფალე ყველას უშვენებმა ჩემი ლოცუ მე ქრისტე კი არა მაგრამ საზღვარგარეთში უკეთესია იმ ხელფასედებს ჩვენთან ახლა ეს ჩვენი პრობლემა რა ერთი მთავრობა წავიდა და ვის იმედი გაქვს ღმერთი არსებობდიდება, მაგრამ ის ჯერ არ მოდის. რომ მოვა იქნება მე რაც უკეთ, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ სახელმწიფო და მთავრობის ხელში ვართ. და არის შესაძლებელი
შესაძლებელი ყველაფერია. მონდომებაო, არისტოტელე იყო მე-4 საუკუნის ფილოსოფი. მონდომებაო, სახება რომ მოინდომოს საქართველოს მთავრობამ. ახლა 64-ს ვერ აშენებს, მაგრამ უკეთესობა როგორ არა მოქალაქეებს. დღეს ერთეულები კარგადაა, მაგრამ ერთეულებისთვის არა, ამარდეს ცხოვრება ყველასთვისა. იმედით უნდა ვიცოცხლოთ, რომ უკეთესობა იქნება. არ უნდა დავეცეთ მორალურად. დღეს თუ არა ხვალ იქნება. ხვალ თუ არა ზეგაბა არ ვიცი რა მოხდა. გონცნებას რას ეთხოვდით? აი მე ახლა მთავრობის მომხრე არ ვარ, მაგრამ კრიტიკულად არ ვიტყვი. მე ბიბლიურად შევაფასებ. ბევრი კარგის გააკეთეს, მაგრამ ერთეულებისთვის. კი, ბევრი მაგნების თანამშრომელი და იგი კარგად არიან. მე კრიტიკულად არ შეიძლება, მე ბიბლიურად უნდა შევაფასო, ჩემ ნათქვამით, ვინმეს არ ჩხვლეთდეს, მე ასე მას, მაგრამ ყველასთვის არ აკეთებენ იმას, რაც ერთეულებისთვის, მაგრამ ერთეულებია საქართველოში რამდენი იყო და რამდენი მოკვდა. რატო კვდებია შენი ასე? უპატივცემულო, უყურადღებო, უფულობა. ახლა მე სტატისტიკას არ ვამოწმებ და რამდენი მოკვდა ჩვენ მაგიროში ვამოწმოთ ამ ლაბარაკში არ ჭირდება, მაგრამ რამდენი დაიღუპა. უპატრონობით, უყურადღებო, უფულობით, უჭმელობით, რა ვიცი. რა თეატრში ვიყავი და 400 საათი და ხვალ პენსიადი, რა 350 და 50 საათი დავმოდე ჩემი ხელფასი და რო შეეკითხო მის დამორჩევას უფასოდ აყოლაფერე და თუ ჩამოვლია და გაიარებე და აფთაღელო მაღაზიებში რა ფასებია, მეტი არც ვაგიდებ და არც ვაგიდებ. ჩამოვიდეს და გაიაროს და სიტუაცია დაცელია ჩემი ქუთაისი 4 ხალხი არ დარჩა, პრაცასულია, უმუშევა, რა ქნას, ძიმა რა ითარჩინოს ოჯახ. და ამას თუ გადახედავე და გამოვლენ და ლანძღვაგინება კი არ უნდა, ამაზე ლაბარაკოს კეთება სხვა ლანძღამებს, სხვა პარტიებს, ეკონომიკას მიხედავს. შვიდობა კია, მაგრამ 400-ს დატოვო, კაცი თუჟა 300 პენსია, აბა მიგონო შვიდობა არ ვქი. მათემატიკა არ იციან და მიგონო მაგის ბალია, უცუნელი არა, მაგრამ 300 პენსია და 500 კაცი ავთიახში ტოვებს, არაფერი განსხვავება რომ უმსა და ამას შორის და იგივე გამოდის. სიტყვაში განსხვავება. თუ მიუღწევა, თუ არ მიუღწევიან და რა ვიცი, ფასები დანგადილი, ებოლო 10 წელი, 15 და 20 წელიც ვიტყვი რომ ფასები ძალიან უსაშინეაში ომზეوارეს ფასებია თუ ომი მიმიხარებს. ასეა 400 აგერმა გადაიღეთ. ომ ხშირად გამოდის უფლება აქვს რომ კი ახლა 350 პენსიონერი 400-ს მიიტანს ბანკში და 50 რო შეიდაუმატებს, მე ახლა დედის და კერა სხვაზე მიმიცია ფული, მაგრამ მაგით თუ ეკონომიური წინსვლა მაგენზე შევა არის, მაგრამ ჩვენ აი გლეხი ხალხიზა არ ქვია და ვერ დავაგოთ რო იყოს კი. რო იყოს კი მეც მე შარზე კერა მოვიდეს და შევიდეს კი ბაზრებში აგი და დავხვდები თუ უნდა და შევიყო და კი ბატონო მე ლაბარაკს. ხო ახლა არჩევნები მე მგონი ახლა მე ექსპერტი არა ვარ, მაგრამ სიტუაცია რო გამოხდოს და შვიდობა თუნდაც როგორ თუ ამბობენ, მე რო იყო წვატარეთ, თუ მაგ გამარჯვების თავი და ვიცი დაწუნებული ვარ, ხალხის შესახედავად და სოფიოს დასაწუნებად როგორ შვიდობა მინდა და თუ მაგ გამარჯვების თავი მაქვს, მე რო ვიყო კითხო მართალიყო მე ჩავატარებდი და ახლა მაგენი ვარსვამული ვიცი, მე ჩავატარებდი არჩევნებს. იმიტომ რომ მე სიტუაციიდან და სიტუაცია გამოთო და შვიდობა რო იყოს, აზამაგანი ამბობენ, ისა რა შვიდობა, მე ჩავადები თუ აქ უნდა გეიმარჯვე, თუ აქ მაგრამ ამბობ ვერ გეიმარჯვე და მე რა დარე.